سخن تاوده بود داشت بودنم؟ سخن تاوده بود წელს ბათუმში უ ბევრად მეტი მოთხოვნა სასტუმროზე ვიდრე არის ადგილი. რას ეთახოდა ლევა ვარშავლობი და ყველას ეხვეწებოდა დროზე აშერეთ ხალხი. რამდენსაც აშერებ ინენ დაიტვირთება და ყველას ისიკრება და ხაჰა ბათუმში და ვინ ჩავა ბათუმში და აგერ თურქეთი გვაქვს რატო ვივლით ბათუმში. ყველაფერი არის სავსე ხალხი. თან თელი სოფლიდან ჩამოსული ეგერ შეხვდა რამდენიმე ევროპელი მარტო აქ დღეს. ეს ხალხი ყველგან დადის და ფულს ხარჯავს და მაგას ვითახოთ რომ მოემზადეთ აუცილებლა ჩამოვლენ. აუცილებლად ჩამოფრიდებიან. როცა თავრობა თვითონ თავისას არაფერს არ იპარავს და არ ითხოვს. მე როგორ დანარჩენი ქართველებიც სუნთქავენ თავისუფლად. როცა ის ვინმე არ არის მომჯდარი ხა. ადრე ასლანი იყო ყველაფერზე მომჯდარი და ამიტომ ვერავის ხვა ვერაფერს ვერ გააკეთებდა. და ეხა როცა ლევანი აღარ არის არაფერ საქმეში. როგორ ყველა დანარჩენი ჩავიდა საქმეში. აი ეგ არის არაკორუმპირული თავი თავრობის თავი ხიბლი, მაგრამ მე ვარ მომწერ როგორ მოგიყვანათ და აი საკუთარ რა ვიცი სახლის რემონტზე არ მუშაობდა ალბათ ადამიანი ისე როგორც რამდენჯერმე გარწმუნებდათ რომ აქ კარგი პერსპექტივა იქნება და დაგარწმუნდით. ეს იყო შუშის სარკოპაკივით რაღაც ბანკი, რომელიც ასლანაბაშიც გააკეთა და თბილისიდან ჩამოყავდათ ეს ფულებს რო ურიგებდა. მაშინ ვითომ საზოგადოებო მოღვაწეებს. ეხა ბევრი მათგანი დღესაც არსებობს და აქებდნენ და ადიდებდნენ და ამას აჩვენებდა ხოლმე და სინამდვილეში ეგ შეიძლება არც გახსნილა, არასდროს არ ფუნქციონირებს რაღაც და ძალიან სიმახინჯე იდგა. შემდეგ აჯარისტავლობამ დაშალა, შემდეგ ინვესტორი შემოვიდა და შემდეგ ეს ულამაზეს სასტუმრო ააქო. მაგრამ მარტო ეს არ არის, ეხლა გუშინ სრულიად შევთხოვეთ მოესწარი, ერთ-ერთ კაფეში აქ ჩამოსული ლიტველი ტურისტი როგორ უხსნიდა ადგილობრივ ბათუმელებს, რომ თუ ხვდებითო რომ ახალ მონაკოში, მაგრამ უფრო მაგარში ცხოვრობთ. და მე ვერ გავამტყურებ იმას, თუ ადამიანები ჯერ კიდე ბევრი არ ხვდებია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ჯერ კიდე უჭირს, ცოტა იქით რო გადაიხარ თქო, ჭაობის დასახლებაში, ბენზინში, კიდე რაღაც ნაწილი ბარაკების შემორჩა, გზები ბევრგან აყრილია, იმიტომ რომ ეხა იცვლება წყლის სისტემა ბოლომდე, ჯერ კიდე არ არის მიყვანილი, იქ უამრავი გაჭირება, მუშაობა კიდე მაინც არის, იმიტომ რომ ხალხს გადამზადება უნდა და სამუშაო შემოთავაზება დღეს ბათუმში. აგვე არსებობს, მაგრამ ამის თვის უნდა მომზადება, მაგრამ აი ფატიმამ სპეციალურად მოამზადა, თვითონ მუშაობდა თავის მეუღლესთან ამ თემაზე, 60 ადამიანი, 60 ბათუმელი დამატებით მუშაობს ამ სასტუმროში. ეს არის 60 კიდე ოჯახი, რომელსაც გაუჩნდა შემოსავლის წყარო. ეს შენობა აშენეს ქართველებმა და იმად გასაგონათ მომ, ვინც იძახს, რომ ყველაფერი უცხოელმა იყიდეს, ტყუილია და ტყუიან. მაგრამ იქ სადაც ინვესტორები ძალიან შეიძლება ინვესტორს ჰქონდეს სადღაც 500 კვადრატული მეტრი აღებული, მაგრამ იქ ხო საქართველოს მუშაობა, შემოსავალი ხო საქართველოში ჩება. გადასახადებს ხო საქართველოში ხდია. ამის გადასახადებს სკოლებს ხო ხსნით, ამ გადასახადებს გზებს ხო ვაგებთ, ქვაფენს ხო ვაგებთ. კოალიცია რა ზეილაპარაკონ, თორე გასაკრიტიკებელი და ჯერ კიდევ კრიტიკული, თუნდაც შესაფასებელი ჯერ კიდევ ბევრი რამაა, პირველ რიგში მე ვარ ძალიან კრიტიკული, მაგრამ ამით რო აი ყველაფერი ვიღაცამ შეისყიდა. აი ქართველების მიერ გახსნილი მაგარი სასტუმრო ყვათმის ყველასთვის. აი ესეც ქართველების გაკეთებული. აი ესეც ქართველების გაკეთებული. მათ გასაგონათ მით მუდმივად იტყვება. აი ესეც ქართველების გაკეთებული. აი ესეც ქართველი შემოდის ახლა. და ეგ ქართველების გაკეთებული რედისონი. ყველა სადაც დაიხედა არის ქართველების მიერ გაკეთებული შენობა. მითხარით რომელი აქ უცხოელების გაკეთებული. მაგრამ ჩვენ ვახალისებთ იმასაც რომ უცხოელებიც შემოვიდა, რა თქმა უნდა, იმიტომ ჩვენ გვიდა რომ ქართველები დასაქმნენ და ჩვენ გვიდა ფული ჩაიდოს, ვერ მოიკიდოს ვერაფერსთან და ვერ წაიღებს. ყველაფერი იმუშავებს ადგილობრივ ეკონომიკაზე და საქართველოში. და ეს არის ზუსტად ის, რაზეც ყველანი ამდენი წელია ოცნებობს.